გრიგოლს მივესალმები, როგორ იყენებს პარტია დათქმულ დროს 8 ივლისს, რას გავიგებ დღეს თუ დღეს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ყრილობით უნდა დაუკმაყოფილდეთ? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ ჩვენ ყველა ამ დღეს ვიყერებთ ძალიან პროდუქტიულად. ფაქტობრივად არც ერთი წიათღის განმავლობაში არ შეწყვეტილა ძალიან საინტერესო მოლაპარაკებები. მოლაპარაკებები არა მარტო იმაზე, თუ რა კონფიგურაციით უნდა წარმოდგეთ, არამედ იმაზე, თუ როგორ უნდა მართოთ ქვეყანა მას მერე, რა შევცვლით ივანიშვილის რუსულ ხელისუფლებას, და ჩვენთვის ხაზი მინდა გაუსვა, ფუნდამენტური მნიშვნელობა აქვს პირველი ხელისუფლების შეცვლას, მაგრამ მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი იმას, თუ რას გავაკეთებთ შემდგომ პერიოდში. როგორ შეგვიძლია 1000 ლარ პენსიას, როგორ გავზდით ეკონომიკას, როგორ შევუწყოთ ხელს ევროატლანტიკური ინტეგრაციას, როგორ დავასრულებთ რუსების შემოსევას, როგორ მივცეთ ყველა ახალგაზრდას პირველ გარანტირებულ სტაჟირებას, როგორ შეგვიძლია 200000 სამუშაო ადგილს ჩვენ მემზადებით იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში რეალური რაღაცები შევცვალოთ და შევცვალოთ დადებითისკენ. ჩვენ ამ პროცესში ბუნებრივია გვყავს და გვეყოლება ძალიან საინტერესო პარტნიორები, ვისთან ერთადაც. გრიგოლ, ნახეთ, როცა ხელსაწერდით დოკუმენტს, სადაც წერია 8 ივლისი როგორც კონფიგურაციების შესახებ, საზოგადოებისთვის რაღაცის თქმა აქ ხომ არ იგულისხმებოდა თქვენ პარტიულ ოფისებში რა ტიპის კონსულტაციებს მართავთ? ალბათ იგულისხმებოდა საზოგადოებას, რომ ეტყოდით ამ კონფიგურაციების შესახებ. დღეს რისი თქმა შეგიძლიათ, რა ცენტრი იქნება ლელოს ირგვლივ ან სხვების ირგვლივ, ან თქვენი ჩართულობით, არ ვიცი როგორი ფორმულირებაც გნებავთ, ის მოუფიქრეთ. იქ რაც წერია იმ დოკუმენტში, რომელსაც მე მოვაწერე ხელი ლელოს სახელით ბრიუსელში, იქ წერია, რომ 8 ივლისამდე, არაუგიანეს 8 ივლისისა, თითოეული ხელმომწერი პარტია განაცხადებდა, რომელი ტიპის კონფიგურაციას, რა ტიპის მოდელს მიიჩნევს როგორც საუკეთესო დამატებითი ღირებულების და ეფექტის მატარებელ მოდელს. ჩვენ ეს პრინციპში ადრეს ჰქონდა ნათქვამი და მას მერეც ჩვენი აზრი კლავაც არის უცვლელი და დღესაც შემიძლია გითხრათ, ეს არის არა ერთიანი სია, არამედ მრავალ პარტიული მრავალი ბანაკის მიდგომა, ასე თუ ვიტყვით. ამიტომ ჩვენ ჩვენს პირობას ვასრულებთ და ვიცავთ, 8 ივლისს ვაცხადებთ, რომ ლელო ქმნის აი ამ ალტერნატიულ მოდელს, და ძალიან მალე ჩვენ ჩვენს კოლეგებთან ერთად საზოგადოებას უფრო დაწვრილებით წარუდგენთ ჩვენს ხედვას იმისა, თუ რეალურად როგორი არის ეს ალტერნატიული მოდელი, ვისგან შედგება, რა პოლიტიკურ ენერგიებს აერთიანებს, რა ძირითადი გზავნილები ექნება და ყველა სხვა დეტალი, რომელიც საზოგადოებას შეიძლება რომ აინტერესებს. მაგრამ მთავარი, რაც საზოგადოებას უნდა შევთავაზოთ და ჩვენ ამაზე მუშაობთ, არის ის, რომ ჩვენ უნდა დავანახოთ საზოგადოებას ნათელი კონფიგურაცია, ნათელი კომპეტენცია, ხედვა და უნარი, რომ 27 ოქტომბრიდან პასუხისმგებლობით, სიმშვიდით და ეროვნული სულისკვეთებით გავაგრძელოთ ამ ქვეყნის მართვა და მოვიტანოთ ის ცვლილება, რომელიც არ მოვა ამ ქვეყანაში ქართული ოცნების, რუსული ავტოკრატიის პირობებში. არაფერი არ შეიცვლება, არც ერთ პარტნიორთან ურთიერთობა არ გადაიწყვეტება. ალტერნატიულ ცენტრში, აი ამ ცენტრში ვინ იგულისხმებს ხმება თქვენ ელაპარაკებით, ისევ გრძელდება მოლაპარაკება ახალთან, დროაგირჩთან და ევროპულ საქართველოსთან? იმიტომ რომ დღეს გიგაბოკერიამ თქვა, რომ მაგალითად ჩიხშია შესული ეს მოლაპარაკება და ტელეგანცხადებებს არ გასცილებია. მე ვერ ვიტყვი ჩიხშია შესული რაიმე მოლაპარაკება. ამ ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ინტენსიური მოლაპარაკები მიმდინარეობდა რამდენიმე პოლიტიკურ ძალასთან, მათ შორის არის, დიახ, რა თქმა უნდა, დროა და გირჩი, არის ახალიც, არის გარკვეული დეტალები, რომელიც უნდა შეჯერდეს ჯერ კიდევ. ამიტომ მე მოვედები ამაზე საუბარს კოლეგიალური ეთიკის დაცვით, ბუნებრივია. თან მგონია, რომ საზოგადოებას ყველაზე მეტად აინტერესებს არა პროცესი, ხო, შავი სამუშაო პროცესი, არამედ კონკრეტული შედეგი და გამოვლინება. და ზოგადად მგონია, რომ ქართულ პოლიტიკაში ხშირად ძალიან ბევრ დროს ვუთმობთ ხოლმე სამზარეულო საუბრებს, ასე თუ ვიტყვით, ხო, დეტალებზე საუბრებს. ჩვენი ვალდებულება, მე როგორც მესმის, როგორც პოლიტიკოსების, არის, რომ საზოგადოება შევთავაზოთ კონფიგურაცია, გზავნილი, კონკრეტული მკაფიო გზავნილი იმასთან დაკავშირებით, რას ვცვლით, როგორ ვცვლით, რა კომპეტენცია გვაქვს ეს კონკრეტული იდეები განვახორციელოთ, როგორ შექმნით 1000 ლარ პენსიას, როგორ შექმნით სამუშაო ადგილებს, როგორ გამოაცხადოთ ეკონომიკურ მდგომარეობას, როგორ შევცვლით და აღვადგენთ ისევ, რა თქმა უნდა,
ქონდა ქვეყნის ტრადიციულ საგარეო პოლიტიკურ კურს, როგორ დავაჩქარებთ გაწევრიანებას ევროპულ კავშირში და ნატოში, როგორ წავიყვანთ ქვეყანას მშვიდობისკენ და უსაფრთხოებისკენ. მე მგონია, რომ ჩვენი საზოგადოება ამას ელის ჩვენგან ყველაზე მეტად და ნაკლებად აი ამ დეტალებზე საუბარს, რომელიც შევა ჩვენთვის თქვათ პოლიტიკურ და მედია წრეებში მეტი რელევანტობის იყოს, მაგრამ საზოგადოებისთვის არ მგონია, რომ თავარი რელევანტობის იყოს. მე ღმად წავსო ჩვენგან ისევ და ისევ საზოგადოება სურს ნათელი კონფიგურაცია და შემდეგ ნათელი ხედვა, რომ თუ ჩვენ რას ვნიშნავთ მათთვის, ჩვენ რას შევწვით მათ სახლში რეალურად, ხო? რამდენად დაეთყობა მათ ცხოვრებას ჩვენი ხელი, ხო? რამდენად უფრო კარგად იცხოვრებს რიგითი მოქალაქე ამ ქვეყანაში დაწყებული 27 ოქტომბრიდან. ეს გონია ყველაზე მთავარი გამოწვევა, ყველაზე ძირითადი გამოწვევა და ეს გონია ის, რაზედაც ყველა ჩვენგანმა უნდა ვიმუშაოთ. რა შეიძლება კონფიგურაციას ჩვენ, როგორც ძალიან მალე უკვე ვიქრებით მზად, ძალიან ძალიან მალე იმისთვის, რომ კონკრეტული სურათი შევთავაზოთ ჩვენს საზოგადოებას და მე ღრმად ვარ დაწყებული, რომ ჩვენ შევიტანთ ძალიან დიდ წვლილს იმ ცვლილებაში, რომელიც გარდაუვლად ბოდის 26 ოქტომბერს და ის თუ ვინ შეიტანს უფრო მეტ წვლილს, თორემ კოლეგას უსმენდი, ვინც შევწის გამოდიოდა და რამდენჯერმე ახსენა ყველაზე დიდი წვლილი. ნახეთ, ეს მე მგონი არის დემოკრატიის გადასაწყვეტი, თუ ვინ შეიტანს ყველაზე მნიშვნელოვან, ყველაზე მსხვილ წვლილს ბიძინა ივანიშვილის გაშვებაში. მაგრამ მთავარი, რაც უნდა გვესმოდეს და გვახსოვდეს, არის, რომ ჩვენი ამოცანა, ჩვენი ფოკუსი უნდა იყოს მთლიანად რუსეთის მსახური ხელისუფლების დასრულება, მთლიანად აი ამ სამუშაო ადგილების შექმნაზე ორიენტირება, პროექტების დასრულებაზე ორიენტირება, საქართველოს წინ წამოწევაზე ორიენტირება. ანუ ჩვენ ნათელი ფოკუსი უნდა ქონდეს და ვინ რა წვლილს და რა პროცენტულ წვლილს შეიტანს ამ პროცესში, ეს მეორე საკითხია, მთავარია რომ მტერი დავასრულოთ. თუმცა ამ მეორე საკითხს საზიმინდა გავუსვა. არც გრიგოლ გეგელია წვეთს, არც ზურაჭი აბარაშვილი, ამას ქართველი ხალხი გადაწყვეტს და ისინი აირჩევენ თუ რა ტიპის კონფიგურაცია სურთ მომავალ პარლამენტში და შესაბამისად მომავალ ხელისუფლებაში. კი ბატონო, სანამ ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ, რას და რას შორის ექნებათ არჩევანი, ეს ალბათ თქვენი პასუხისგებლობა, რომ ეს დროულად, თქვა, უთხრათ ამომრჩეველს, რომ ამომრჩეველი შემდეგ ამ ერთობას ან მასში შემავალ ლიდერებს კარგად დააკვირდეს და თქვა, შესაბამისად მიიღოს გადაწყვეტილება, იმასაც დააკვირდეს, როგორ ეს თქვა, ეწყობით ერთმანეთს. მადლობა გრიგოლ გეგელიას, რომელიც ჩვენს კითხვებს პასუხობდა.